Chelnazar Tairanul Centris Hamdvanel Gwerteva pirdapir ertshken uke nakhet tavisipali servisis anonsi reunishmoan sakitkhze unda visaurot matchobis davazis da problemas. Dnesdghis bolos kidev erti saprotesto aktsia gaimarta Chelnazar Tairanul Centris tanamshromota pretenziebi bolo randomime dghis ganmavobashi aris kuratghebis centrshi. Buba Kugutava Gwerteva pirdapir ertshi saanonsi. Madloba. Madloba. Haideam buba, rachtega. Cine haide avem răbdă să vedem în principiu ce vrem. Otro mare este politicul își aget. Chiar albat servici. O să facem doamne zeregan. Trebuie să ministru figuri răbs. Mai sunt două sabut. Cine interviu să spună lobi să sam să aget. Hezbollah. Ok, de vreți să protestați o acție. Rachte barai me comunicația arse bob. Ședga mochehtare nu se ședga. Maloba, mă tot vizitui să răuți mi politicul își aget. Sper da vark meu diamas. E saris cine e helnată că nu nu licentri sa. Da, garantele să dăm etc. Să ministru, să rugăm cine mai controlează li organos, urtie tobi să aici. Rova analize, vom tavari arsi albat problemi saris, ahmi să aici. Imi s-a tuis, rom adecvatul gada tot ele pe psihebne, adamiene bi visat se seheba. Ma tunda condet adecvaturi ahma. Ma tunda icodne, da, arihem na terteronul centri, da, kidan ga mum dinare, obsmeri, ne bismeri gada tot ele. Ce va sta veste leba romat? Pirul este de sa iau dar iti odnei la Chelnazar-Tairanul centru si imi dec etapa obriva ce e țar neru gaigot. Magram bolom de verga igesta, verga itavis. Ez radat sa se buleva, asta na sakme ras ce e hne. Saidan igres problema sa tavi, sa rodista aici, o dava se gudlia, da uși am perioade în David, o ce am savar, o ce am bolus. Bolu verticuri scan maloba și sa cahali am bec spolat bec centru mioca. Ei sa risfa cancer, o ne-am uțat da cu ei spostce, da, și am dec sa protesto. Cerili Ganclavis ministrii Sahelze. Manam de rachtevă. Ez არის ასე ვთქვათ, ბოლო სტადიები და შედეგები ჩვენი ურთიერთობებისა, რასაც მიმართა განათლების სამინისტრომ, მაგრამ არსი არის შემდეგი. Იხილება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ახალი ტერიტორიისა და შენობის საკითხები, რა ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამას ვითხოვდით ჩვენ ჩემამდე კიდე წინათაობები თქვენ ნახევარ საუკუნის განმავლობაში, რომ შესაფერისი ადგილი, ქალაქში გამორჩეული ადგილი უნდა ქონდეს. Ეს არის ჩვენი ქვეყნის უმთავრესი კოლექცია, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი და ეროვნული მუზეუმი. აი ეს ორი ძირითადი კოლექცია აქვს ჩვენ ქვეყანას და შესაბამისი უნდა იყოს დამოკიდებულებაც, ადგილიც, დაფინანსებაც. Ამას ჩვენ კარგახანია ვითხოვდით და განათლების სამინისტრო უკვირდებოდა, რომ აი ახალი ტერიტორია, ახალი ადგილი იქნება, რაც ძალიან მოგვეწონა, რა თქმა უნდა, თავიდან. Magram, შემდეგ da, შემდეგ რო დავაკვირდით და აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ ხანდახან ვიყავით ძალიან მინიმალურად ჩართულები ხელმძღვანელობა. Ხან კი საერთოდ არ ვიყავით ჩართულები, ამან დაბადა შემდეგ ეჭვირო, ყველაფერი ამოდის არა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ინტერესებიდან და იქიდან, რომ აი რა გავაკეთოთ, რომ ეს დაწესებულება წარმოვაჩინოთ, ვიამაყოთ ამითი მსოფლიოს წინაშე, არამედ ალბათ ჩვენ გაგუჩნდა ეჭვირო, ალბათ არის გარკვეული ინტერესები ჩვენ არსებულ ტერიტორიის მიმართ და აქედან ამოდის შემდეგ ახალი ტერიტორიის ძიების საკითხი. ეს იყო ერთი პრინციპული პოზიცია, პრინციპული საკითხი, სადაც ჩვენ პრინციპულად დავაფიქსირეთ, თუ კი არსებითად უკეთესი არ იქნება ეს ახალი ადგილი, აზრი არ გადასულას მაშინ. Așa ჩვენ არ გჯერა, რომ ეს ხელნაწერებისთვის კეთდება. Ეს ერთი და მეორე, ეს გახლავთ ლაილაშის ბიბლიის საკითხი, საკმაოდ გახმაურებული უკვე. ლაილაშის ბიბლია გახლავთ 10 საუკუნით დათარიღებული, 10-11 საუკუნეებით დათარიღებული ძველი ებრაული ხელნაწერი, უნიკალური ხელნაწერი და ჩვენი ქვეყნის, მთელი ქვეყნის, ჩვენი კოლექციის ერთ-ერთი გამორჩეული ნიმუში. Ჩვენ ამ ბიბლიის გატანა. Გეტყვით ახლა, რომ სულ ახლახან მოხდა რეაბილიტაცია ებრაელთა მუზეუმისა, რა ძალიან კარგი საქმეა, ძალიან კარგი საქმე გაკეთდა სახელმწიფოებრივადაც, ჩვენი კულტურის ისტორიისთვის, ჩვენ ხალხთა შორის მეგობრობის კუთხით და ასე შემდეგ. Და ჩვენ პირველ ეტაპზე რაღაც მოლაპარაკებები რო იყო, მაშინ თქვათ დაისვა ის საკითხი, რომ აი ამ მუზეუმს ასე ვთქვათ დაბრუნებოდა ის, რაც მასთან იყო და ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ნიმუში ლაილაშის ბიბლია. ჩვენ თავიდანვე განაცხადეთ, რომ ეს გამორიცხული აბსოლუტურად დაბრუნების საკითხები არ იხილება, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურ ქაოსს გამოიწვევს, მთლიანად
ყველაფერი რა ჩვენთან არის, ოდესღაც ვიღაც ის იყო, ხო, რელიგიური დაწესებულების, სახელმწიფო დაწესებულების, კერძო დაწესებულების, ოჯახების და ასე შემდეგ, საწაგვი იყოს ماشي ეს პროცესი, ხო? ეს ერთი და მაგრამ თანახმა ვიყავით რომ გვეთანამშრომლა ებრაელთა მუზეუმთან, ებრაული კულტურის და ისტორიის მუზეუმთან ექსპოზიციის თვალსაზრისით, რომ აი ექსპოზიცია რო კარგი ყოფილიყო, გამართული ყოფილიყო და ჩვენ ნიმუშები გამოგვეფიდა არა მარტო ებრაული ხელნაწერები, არამედ ქართულიც და პირველ ეტაპზე ვინაიდან ორიგინალების გამოფენის საშუალება იქ არისო პირობების გამო, ამიტომ შესაბამის კლიმატური პირობების გამო, ამიტომ გადაწყდა რომ იქ ასლი გამოიფინებოდა. მაგრამ ამის პარალელურად რომ იყო იქ ასლი გამოფენილი, მუზეუმის დირექტორი პერიოდულად წელიწადში დაახლოებით 3-4 ჯერ ითხოვდა ორიგინალის დაბრუნებას. ამან გამოიწვია ჩვენი ასე ვთქვათ გულისწყრომა, რომ ან ვითანამშრომლოთ, ან ვიკამათოთ. ხო, აი ორივე რეჟიმი ჩვენთვის მიუღებელი იყო და ბოლოს გადავწყვიტეთ, რომ სანამ არ გაიკვეოდა პრინციპული საკითხი, ფრები ჩვენ ურთიერთ ჩვენ შეგვეწყვეტთ ამასთან თანამშრომლობა. როგორც კი თანამშრომლობის შეწყვეტაზე მიდგებოდა ხოლმე საქმე, მყისიერად, წუთებში შეიძლება ითქვას, ერთვებოდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო, პირადად მინისტრის პირველი მოადგილე და პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით ჩვენზე ხორციელდებოდა ზეცოლა იმისათვის, რომ ჩვენ გვეთანამშრომლა და ჩვენ ხელი შეგვეწყო აი მუზეუმისთვის, რისი წინააღმდეგები ჩვენ არავართ, მაგრამ ჩვენ ვიგრძენით, რომ ამ მუზეუმს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან გაცილებით მეტი მხარდაჭერა ჰქონდა ვიდრე ჩვენს ინტერესებს. აქედან დაიბადა ეჭვი, რომ შესაძლოა ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერი სწორედ მაკეტკენ მიდის, რომ ნელ-ნელა შემზადდეს ნიადაგი, რომ ორიგინალი გადაეცეს მუზეუმს. ბატონო, ხო, ჩვენ გარდა ამ სადავო საკითხსაც ხარდია, უნდა ვისაუბროთ თავად ხელნაწერებზეც, რომელიც არანაკლებ საგულისხმო და რატომღაც საზოგადოების ასეთ ფართო ინტერესს ამდრომდე შესაძლოა არ იწოდა, ვიდრე საკამათო არ გახდა და ვიდრე ცენტრის თანამშრომლებმაც ისიც არ გამოხატეს, ვთქვათ, პოზიცია იმის შესახებ, რომ მათ დიდად არ აკმაყოფილებთ ის სამუშაო პირობები, რომელიც მათ აქვთ შექმნილი. ესეც ძალიან საინტერესოა, თუმცა აი საკითხი რომ ამომწუროთ, მე მაინც შეგახსენ ნებთ თამარ სანიკიძის განცხადებას და საინტერესო რას უპასუხებთ მას, რომ მის ფიქრობდა, რომ ფიქრობს ალბათ ახლაც, რომ თქვენ ვერ გაუძახით დაგისებულ მოვალეობას სათანადოდ ალბათ მისი აზრით და ვერ მოაგვარეთ ცენტრის წინაშე არსებული პრობლემები. აი საუბარი არის ასევე აუდიტის დასკვნაზე, რომელიც უნდა გასაჯაროდეს ძალიან მალე. რას პასუხობთ თქვენ აი ამ კრიტიკას? აი ზემოთ აღნიშნული პრობლემების გაგრძელება ის გახლავთ, რომ გადაწყდა, რომ აი ამ პრობლემების მოგვარებაში მათ უშლიდა დღეს ერთი ადამიანი, მათი წარმოდგენით, არა ეს ერთი ადამიანი არ არის, ეს არის მთელი კოლექტივი და როგორც კი ამ ერთ ადამიანს მოიშორებ, მაშინვე მოგვარდება ის დანარჩენი საკითხები და მაშინვე დათანხმდება დაწესებულება ყველა პრინციპულ საკითხზე. ნუ ასეთი იყო სქემა. და ამას მოყვა ბრალდებები, რომ თურმე ჩვენ აქამდე არაფერს არ ვაკეთებდი, თანამ ქალბატონი თამარი არ ჩაერთო საქმეში. ეს არის ხაზის გადასმა ყველაფრისთვის აბსოლუტურად, რაც ბოლო წლების განმავლობაში უმცირესი და ფინანსების პირობებში გააკეთა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრმა და მართლაც ნუ ჩამომართვა ტრაბახში, ეს არ არის ჩემი დამსახურება, მთელი კოლექტივის დამსახურება, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა და სამეცნიერო საზოგადოებამ, კულტურულმა საზოგადოებამ, ფართო საზოგადოებამ ძალიან კარგად ის სამის ერთი კარგი ნიმუში აი აქ მოვიტანეს, არის მოქვის სახარება, აი ეს გამოცემა არის ერთგვარი სიმბოლო ჩვენი ბოლო პერიოდის საქმიანობისა. ჩვენ ერთობით მოახერხეთ საზოგადოების დარაზმვა ერთ საერთო საქმის გასაკეთებლად, მოქვის სახარების გადასარჩენად. ამ ერთობით მოხერხდა მოქვის სახარების კონსერვაციის ჩატარება. ეს იყო ამავდროულად საერთაშორისო პროექტი, UNESCO იყო ჩართული. გამოცემაში იყო ევროკავშირი და გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შესაბამისი პროგრამა. ეს არის ამავდროულად სამეცნიერო პროექტი, ეს არის ძალიან დიდი საზოგადოებრივი პროექტი. ასეთ პროექტებს ჩვენ ვახორციელებდით როგორც წესი უმთავრესად დამოუკიდებლად, ჩვენ მიერ მოპოვებული სახსრებით, ჩვენი ინიციატივით, ჩვენი აქტივობით, ჩვენი თანამშრომელთა კვალიფიკაციის წყალობით. უმცირესი დაფინანსების პირობებში დაფინანსება ჩვენ არაფრისთვის არ ყოფნის, ეს არის დაბალი ხელფასები და მორჩა ფაქტიურად. საინტერესოა რამდენი თანამშრომელი თქვა დღეს და
Ratom daicqo bolo periodchi khelpasertan dakavshirebit pretenziebis sajarot gamokhadam da ro garkovul drois tsin ise rogots am problemaze aravin arsaobrovda igve tkveni tanamshomlebi dres gamovidnen kuchashchi itkhon khelpasebis momatebas problemebis mogvarebas da matchoris tkvens darchenas postze de ho khazi unda gavs tumsa auditis sakitxs arshe miliardshe auditis sakitxs da shavat Eseți poate să știrați regulare metodia, hendoanele sunt ușor rebisarut, inasa da, non sur, masa, star, web. Gansa, bisa, da, meținere, bis ministrii. Să zic, ca nu ca să rau, sunt plăcut, mă silu, bis vadă, se ambops, promicari, star, web, dar aris ca moriți cu sam sa ეს როგორც მინიმუმ, არ ვიცი ახლა იურიდიულ კვალიფიკაცია როგორია, მაგრამ როგორც მინიმუმ არის უსამართლობა, მაშინ როდესაც აუდიტის დასკვნა არ არსებობს, წინასწარ ამბობს მინისტრი, რომ დასკვნა არის და არის დარღვევები და შესაძლოა გადაუგზავნონ სხვა სამსახურებს. Არ დავინახოთ ამაში მეცნიერის მინისტრის ინტერესი. Unda khaze gausvat auditi romelmats imushava chventan randomne tvis tsin auditis daskuna jer ararsebobs gvak daskunis proekti romelits mas shemdeg miviget rats ministri dagoemukra faktivrat kholod mas shemdeg da es proekti daskunad ikceva mas shemdeg rats chven qualapers pasukhrebs gavtsen da qualaperze gvak absoluturat pasukhi da am daskunashi ikveteba daskunis proektshi ikveteba ra mizani aks ganatsebisa da metsnerebis ministrs is problemebi რასაც ჩვენ ვაყენებით წლების განმავლობაში და გვაქვს წერილები, რითაც მიმართავდით ყველა მინისტრს აბსოლუტურად მათ შორის მასაც ორი წლის წინ და რომელიც არ გვარდებოდა, რომელსაც არ აფინანსებდნენ, აი ეს პრობლემები მოგვიბრუნონ ჩვენ და თითქოს ჩვენშია პრობლემა, რომ ეს პრობლემები არ გვარდებოდა. მხედველობაში მათ ის რომ წლების განმავლობაში ჩვენ ვითხოვდით ადეკვატურ ბიუჯეტს, ადეკვატურ დაფინანსებას, საცავების მოწესრიგებას, ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, რისკების გამორიცხვას, ხელნაწერების დაცვის შესაბამისი პირობების შექმნას, რაც აბსოლუტურად შეუძლებელი იყო ჩვენი სასაცილო დაფინანსების პირობებში და მაკონტროლებელი ორგანო ამაზე არ ზრუნავდა და ეხლა ცდილობს რომ ეს ყველაფერი ისე წარმოაჩინოს თითქოს ჩვენი ოპონენტები აუცილებლად გერკვდნენ რომ ფონდებიდან, დონორებიდან ხდებოდა კონკრეტული პროექტების დაფინანსება, რითაც ხდებოდა წირი ბიუჯეტის ბალანსი. იცით რა, განათლების მინისტრი ცდილობს, რომ ეს თავის დამსახურებად და თავისი უწყების დამსახურებად მიიწეროს, უნდა გამმარტო. ყველა დაფინანსება, რომელიც მოპოვებულია დამატებით ბიუჯეტის ზევით, ეს მოპოვებულია ჩვენი აქტიურობის წყალობით, ჩვენი კვალიფიკაციის შედეგად და როგორც წესი საკონკურსო წესით. რუსთაველის ფონდზე აპელირებს ქალბატონი მინისტრი და ნუ სირთულია რუსთაველის ფონდი ყველა მიცის, ყველა მეცნიერმა საქართველოში რომ რუსთაველის ფონდის გრანტები გაიცემა კონკურსის წესით. ჩვენ თუ კონკურსში მივიღეთ მონაწილეობა, თუმცა უნდა აღინიშნოს რომ კონკრეტულ პროექტებზეა საუბარი და არა ინფრასტრუქტურაზე და არა ქვია საცავების მდგომარეობის გამოსწორებაზე, ერთი კონკრეტული სამეცნიერო პროექტი. მე თუ ის პროექტი მოვიპოვე, ეს ჩემი დამსახურებაა, ჩვენი მეცნიერების დამსახურებაა და ეს დაფინანსება ყოფნის კონკრეტული პროექტის დაფინანსება. როგორც წესი მეცნიერთა ანაზღაურებას და კიდე ვთქვათ რაღაცა გამოცემებს ან მონაცემთა ბაზის შექმნას და აბსოლუტურად სასაცილოა, როდესაც განათლების სამინისტრო თავის თავზე იწევს და საერთო ბიუჯეტში გვითვლის, რომ ჩვენ ამდენით დავაფინანსეთ. Არა, ეს გრანტები მოპოვებულია ჩვენ მიერ საკონკურსო წესით. Vădiți, bătrânul, ცოტა წარსულშიც გადავხედოთ და მაყურებლისთვის მგონია რომ არანაკლებ საინტერესოა თუ არა ეს დავა. Თავად ხელნაწერების შეგროვების, მოპოვების პროცესი როგორ ხდებოდა? Ძალიან ბევრი ადამიანი გამოდიოდა კონტაქტზე, პირად კონტაქტზე ხომ? Გაწვდიდათ ინფორმაციას. Ეს პროცესი ძალიან საინტერესოა და ეგ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს. დიახ, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის კოლექცია გროვდება ფაქტობრივად ბოლო საუკუნე ნახევარია თითქმის. Da, am și groabii sataveți, itine niște snobii cartolevi, robiți urmen Ilia Ceaușavadze, Ecutime Tapaișului, Dimitri Bakradze, Tedo Jordania, Nico Dadiani, da, sfăbi, da, sfăbi. Da, ar fi istorie de sicorum, etiani didi colecție acolo, da, hm, atare bisa, cu ecanes, da, matlas, și de cadmi vihit, atat s-a sfăbit, da, tramete, hm, atare ta institut este arseba, da, și îndgom, orieta și vidi slida, n-am dat să se bulevați, să se odeba, hm, atare ta eronul centru. E și groabii
procesi, arasodes ar șețcuetila da arts dasruleba. Arasodes mudmiva chteba saintereso sigvelebi da rogoc tsesi ori gza aris. Erti, rodesat chvenamde modis informatsia da guaçudian rom aseti ram arsebobs da meore, rasats chven vedzebt, asve vtkvat, chveni aktivurobit. Da esets un aghinishnos, rom miuchedavat chveni araert ksis motkhomisa da zveli tserileba qelaperi gvaqs shenakhuli, rom khonoda chven შესაბამისი ბიუჯეტი შესაძენად ახალი ნიმუშების ჩვენ ამისი ბიუჯეტში არანაირ საფრთხეს არ აქვს. თითქმის ყველა ნიმუში, რომელიც ჩვენამდე მოდის, რომელსაც ჩვენ ვახწევთ, ხდება მისი ან ქვწირავენ ოჯახები, ან ხდება მისი შეძენა მოძიდული დონორების წყალობით. Შეიძლება არის რომ მოლაპარაკება მოგებულ ოჯახს. ხანდახან როცა რეალურ პირობებზეა საუბარი, ნუ ხერ ხდება, მაგრამ ხანდახან არარეალურ თანხებზეა და ნუ ცხადია იქ ვერ ხერ ხდება. დონორების მოძიებაც არ არის ყოველთვის ადვილი, ყოველთვის არ არის იმ ადამიანის, იმ ორგანიზაციის მოძებნა, ვისაც ესმის მნიშვნელობა ამ ხელნაწერის ამ ნიმუშისა და მაგრამ საბედნიეროდ საქართველოში მრავლად არიან ადამიანები, რომლებიც ქვწირავენ, ყიდულობენ და ქვწირავენ. მოხერხთ ამგვარ ქვწი შეგროვება. ცნობილი ადამიანების ხელნაწერების გამოცემა იგეგმება, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, ხო? ჩვენ მქონდა ასეთი პროექტი, ახლახან დასრულდა, მუსიკოს მიაზდეა სამიძის ინიციატივა იყო ეს და ადვოკატი ზვიად კორძაძე ჩაერთო და დააფინანსეს პროექტი. არაჩვეულებრივი რამ გამოვიდა, კიდევ ერთი ნიმუში, როგორ საზოგადოებრივ ორგანიზაციად შეგვიძლია ვაქციოთ ჩვენი ცენტრი და ამ პოტენციალს სამწუხაროდ დღესდღეობით ეს პოტენციალი არ არის გამოყენებული და ცნობილი ქართველი მოღვაწეების ხელნაწერების მიხედვით გაკეთდა კომპიუტერული ფონტები. ესენი არიან ივან ჯავახიშვილი, ილია აკაკი ვაჟა, გალაქტიონი სულხანსაბა, დავით გურამიშვილი, ნიკოლოზ ბარათაშვილი. არაჩვეულებრივი შრიფტები გამოვიდა, ზოგადად დეკორატიული შრიფტები ცოტა გვაქვს, ასევე ცოტა გვაქვს ძველი შრიფტი, ძველი ყაიდის შრიფტები და რა პრობლემასაც აწყდებიან გრაფიკოსები, დიზაინერები, გამომცემლები და ასე შემდეგ და ეს შექმნილი ფონტები ახლახან იყო მისი პრეზენტაცია, უკვე საყოველთაოდ ხელმისაწვდომია მანუსკრიპტი არის ჩვენი საიტი. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჩამოტვირთოს, გამოიყენოს. არსი ამ პროექტისა იგი იყო, რომ საყოველთაოდ ყოფილიყო ხელმისაწვდომი ეს შეხედები. პროექტები, რომელიც ამ ეტაპზე არის დაწყებული და ახლოს მომავალში უნდა დასრულდეს და არის ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრისთვის. გაბედიელი ეს პროექტი. ხო, ეს გარკვეულწილად არის საკონკურსო პროცესზე დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ მევთვლი, რომ უსამართლობა წაართვა დაწესებულებას თავისი დირექტორის არჩევის უფლება და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შესაბამისმა კომისიამ გადაწყვიტოს და მოახვიოს თავზე შემდეგ დაწესებულებას, თუ ვინ იყოს ხელმძღვანელი. მიუხედავად ამისა, მე ბევრი ფიქრის შემდეგ, კონსულტაციების შემდეგ ჩემ თანამშრომლებთან, კოლეგებთან, მეგობრებთან გადავწყვიტე, რომ მივიღო მონაწილეობა ამ კონკურსში. 7 მაისამდე არის ვადა, ვნახოთ მომავალი გვიჩენებს, რას გადაწყვეტს მასაბამისი. წარმატებებს ვისურვებთ. წარმატებებს რა შედეგებით დასრულდება ეს კონკურსი. დიდი მადლობა. ეს გამოცდაშიც გავაკეთებთ. მადლობა. ნახვამდის. დიდი მადლობა. ნახვამდის. ბუბა კუდავას თავისუფალი სივრცე ასეთი გამოვიდა და ახალი ამბები თავარი გამოშვება ამით დასრულებული. ერთმანეთს შეხვდებით ხვალ საღამოს 9-ზე, რა თქმა უნდა საინტერესო თემებით. სტუდიისტორებთან ერთად შევაჯამოთ თავარ ამბებს. ნახვამდის.